ლერიკო ეძახენ შენ და ისეთი მეგობრები ყავს, ლერიკოს სულ ხელის გულზე ატარებენ. შაბათს. რა? მე გავიგე ვინ მისმენს. აი ეგ ჩაპო მისმენს. ჩაპო. ჩაუსაფრთეთ პოლიტიკოსებს. 22 საათზე. ესა ჯანდაბაში მომიყვანეთ, ა? ან ქუჩა რას გავს, საით უხვევს, ან კორპუსი რას გავს, ან ბარი სად არის? ეს ქალაქი მოგწონთ? რა მოხდა შუა ქალაქში 10 წლის შემდეგ? ჩაპო, ჩაპიტო, ჩაპიტო. რას დამატეკი თავზე? ჩაპოჯექი, ჩაპოჯექი. რასა? რა? რატომ ისმენ? რა გინდა? რას იქექებ? მართლა მუღამში ვარ, რომ გავიგო კიდე რომელი გიჟი შემოვა იქიდან რა. ბატონი ნუკრი არის ჩემი კლინიკის ყველაზე ერთგული და ხშირი პაციენტი ნევროლოგიური განყოფილების. შენ კიდე გეჩვენება რომ გითვალთვალებენ და გისმენენ? იმედზე.